დაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერშია გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს და ვსაუბრობთ ელექტრონულ პეტიციებზე. ეს სერვისი უკვე მოქმედებს საქართველოში და საინტერესოა თქვენი აზრი რადიოს მონებო, რომ მნიშვნელოვან საკითხზე მიმართავთ მთავრობას 2921188 ან 2921189 ამ ნომრებზე ველოდებით თქვენ ზარებს და აქვე გეტყვით, რომ შეგიძლიათ ასევე გამოგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 91778 გზავნის ღირებულება თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასს შეესაბამება. მოკლედ უკვე მოქმედებს ვებგვერდში საძიებო სისტემაში თუ ჩაწერთ ichange.gov.g აღმოჩნდებით ძალიან საინტერესო გვერდზე, სადაც შეგიძლიათ გამოაქვეყნოთ ელექტრონულად თქვენი ინიციატივა კონკრეტული ცვლილების მხრივ, საკანონმდებლო იქნება ეს თუ აღმასრულებელი, ეს შემდეგ უკვე განვითარება ამას ჩამოაყალიბებს თვითონ და მოგეცემათ იმის საშუალება, რომ თემა, რომელიც გონიათ, რომ არის საზოგადოებრივი და უნდა შეიცვალოს, მთავრობის ხელწერითა თუ საბოლოო დასკვნით უნდა გამოაქვეყნოთ 10000 ხარდაჭერი თუ გამოგიჩნდათ ამ გვერდზევე ელექტრონული, ესე იგი მერე ეს საქმე ჩაეშვება წარმოებაში და მთავრობა მიიღებს კონკრეტულ გადაწყვეტილებას. ეს არის ის, რაც მე ვიცი, თუმცა ამაზე მეც უკვე ჩვენი გადაცემის სტუმრებისგან გავიგებთ. სალომე საღარაძე, საიას იურისტი ბრძანდება ჩვენთან სტუდიაში. სალომე, თუ შესაძლებელია მიკროფონთან ცოტა ახლოს. უღრმესი მადლობა, რომ მოახერხეთ და მობრძანდით. მადლობა, მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელს. პირველ რიგში უნდა ვახსენოთ ის, რომ ეს არის ერთადერთი პირველი სამთავრობო პლატფორმა, რომელიც შექმნა საქართველოს მთავრობამ ამოქმედდა გასული წლის დეკემბერში და დღეს ჩვენ შეგვიძლია რომ თავისუფლად გამოვიყენოთ ეს პლატფორმა ჩვენი იდეების და ესე ვთქვათ შეთავაზებების გასაკეთებლად. ეს პლატფორმა პირველად 2012 წელს ამ პლატფორმის იდეა გაჩნდა 2012 წელს, როდესაც მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ვართ ღია მმართველობის პარტნიორობის თავმჯდომარე ქვეყანა და ჩაიდო სამოქმედო გეგმაში, რომ მთავრობა შეექმნა ასეთი პეტიციების პორტალი. მიუხედავად იმისა, რომ მას შემდეგ გარკვეული წლები გავიდა, ეს ამ პორტალზე იდეა მუშავდებოდა და ჩვენ რამდენიმე წლის შემდეგ ვიხილეთ ეს შედეგი და დღეს, როგორც გითხარით, შეგვიძლია რომ ჩვენი ინიციატივები, ესე ვთქვათ, შევთავაზოთ მთავრობას. რა თქმა უნდა, არსებობს აქ გარკვეული ტექნიკური ნაწილებიც, მთავრობამ გამოსცა დადგენილება, სადაც გაწერილია თუ როგორ უნდა მოვიხმაროთ ეს პორტალი. პირობები, წესები არის დეტალურად, აბსოლუტურად გაწერილი თავის ვადებთან ერთად. პირობებსა და წესებზე მით უმეტეს თქვენთან როგორც იურისტთან ამ თემაზე ჩვენ დიალოგს განვაგრძობთ უკვე დეტალებში, ასე ვთქვათ, ჩაშლულად და სანამ ამ დონემდე მივალთ, ასე ვთქვათ, ჯერჯერობით თავარი არსი რო გავაგებინოთ უფრო დეტალურად რადიოს მსმენელებს, ვინც არ იცის, ალბათ ბევრმა იცის, იმედი მაქვს. ბატონ ზვიად დევდარიანს მოусმინოთ, რომელიც სიდას დირექტორი ბრძანდება. ბატონ ზვიად, მადლობა რომ მობრძანდით. მე რამდენადაც ვიცი, 1 და 2 წელი არ არის, რაც ეს პლატფორმა, ასე ვთქვათ, გამზადებულია და ოფიციალურ მწვანეს ელოდებოდა, რომ ჩაშვებულიყო საქმეში. როგორ მივაღწიეთ აქამდე, მე ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული საშუალება სამოქალაქო საზოგადოებისთვის. ნამდვილად, მადლობა ჯერითი მოწვევისთვის და კარგია რომ მედი ამ საკითხს უთმობს ყურადღებას, იმიტომ რომ მთავრობამ ახლა თავის მხრივ გადადგა ნაბიჯი, შექმნა ეს პლატფორმა, როგორც შესაძლებლობა იმისათვის, რომ მოქალაქეებმა მას მიმართონ სხვადასხვა იდეებით თუ საკითხებით, მაგრამ თუ ჩვენ მას არ გამოვიყენებთ, ის უბრალოდ ფორმალობა დარჩება. ამიტომ მედიის მხრიდან ამ საკითხის გაშუქება, ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციების აქტიურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ის არ დარჩეს უბრალოდ კარგი იდეად, რომელიც ჩაშვებულია, მაგრამ რომელიც არავინ, ასე ვთქვათ, არც იყენებს და არც აინტერესებს, ასე რომ ამის გააქტუალურება მნიშვნელოვანია. რაც შეეხება იდეას, უნდა ითქვას, რომ თავად იდეის შექმნაშიც დიდი წვლილი აქვს სამოქალაქო სექტორს, როგორც იცით, ეს ღია მმართველობის პლატფორმის ნაწილია, სადაც არასამთავრობო სექტორი და მთავრობა შეიძლება ითქვას, რომ ერთ დონეზე არიან სხვადასხვა ქვეყნებიდან წარმოდგენილი და ორივე მხარე ერთობლივად ცდილობს, რომ საკუთარ ქვეყანაში შექმნას საუკეთესო პრაქტიკები, გამჭვირვალობის, მოქალაქეთა მონაწილეობის, მათ შორის ესეთი ინოვაციური იდეების, რომელიც ელექტრონული საშუალებით იძლევა შესაძლებლობას, რომ მოქალაქეები ჩართულიყვნენ გადაწყვეტილების მიღების პროცესში. რა თქმა უნდა, ეს არ არის ერთადერთი მექანიზმი და ჩვენი კანონმდებლობით სხვა მექანიზმები არსებობს იმისათვის, რომ
თქვათ მოქალაქეებსა და თქვათ სხვადასხვა დონის ხელისუფლებებს შორის იყოს კომუნიკაცია, მათ შორის არსებობს მერემთა და განგებლებთან საბჭოები, არსებობს ადგილობრივ დონეზე პეტიციების შესაძლებლობა, არის ვალდებულება თვითმმართველობის კოდექსის გათვალისწინებული, რომელიც ავალდებულებს არჩეულ პირებს, ანუ გამგებლებს და საკრებულის წევრებს, რომ ანგარიში ჩააბარონ ყოველ წელს მოქალაქეებს, არსებობს დასახლებების საერთო კრების მექანიზმი, რაც მაგალითად ნიშნავს იმაში, რომ ცალკეულ სოფელს აქვს იმის უფლებას, რომ შექმნას ესეთი კრება და ის იყოს უკვე როგორც აღიარებული ერთეული თვითმმართველობის მიერ და უკვე გამგებელ საკრებულოს ექნება უკვე ოფიციალური ვალდებულება, რომ აი ამ კრებასთან დასახლების, ანუ სოფლის კრებასთან კონდეს ოფიციალური ურთიერთობა, აბარებდეს ანგარიშებს, ისმენდეს მისგან სხვა მოსაზრებებს და ასე შემდეგ. ანუ ლოკალურ დონეზე კონკრეტული საკითხები ადგილობრივი. ანუ ეს რა თქმა უნდა არ არის ერთ-ერთი შესაძლებლობა და მას არ უნდა მივცეთ ახლა იმაზე მეტი მნიშვნელობა, ვიდრე მას აქვს. ისედაც დიდი მნიშვნელობა აქვს მას, მაგრამ ვამბობ, რომ არის სხვადასხვა პატარ-პატარა მექანიზმები სხვადასხვა დონის და ყველას მუშაობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ეს არის ერთ-ერთი, არის ელექტრონული და ამიტომ არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ მაგალითად რაღაც იდეა თუ გამიჩნდა მე ვთქვათ საჩხერეში პეტიციის და ავტვირთეის ამ იდეის მხარდამჭერები თბილისში არ დაგჭირდება ჩამოსვლა არ დაგჭირდება და მხარდამჭერებს პოულობ იგივე ბათუმში, იგივე რუსთავში, იგივე მარნეულიდან. ახლა ორი იდეა გათავსებული, ერთ-ერთი მაგალითად უკავშირდება პიროტექნიკის გამოყენებას, ხო? აი თქვათ ბევრი მხარდამჭერი იყოლება 10,000 არის ხოლმე საუბარი იმაზე, რომ აი რაღაცა ზიანდებიან ადამიანები, რაღაც არ არის ფლად უსაფრთხო და ასე შემდეგ და ყოველ წელს ნახულობთ ხოლმე საახალწლოდ. ესე იგი ერთის მხრივ არის დღესასწაულები და მეორეს მხრივ ხედავთ იმას, რომ სტატისტიკას ამბობენ, რომ ამდენ ქალაქში ამდენი ადამიანი დაიწვა, ამდენი ბავშვი დაიწვა და ასე შემდეგ და აი ადამიანმა ჯგუფმა ადამიანების განათავსეს პეტიცია და ეს ხო არ არის ახლა რაღაც ლოკალური მნიშვნელობის, თუ ერთ ქალაქში აწუხებდეთ, ხო ეს ისეთი თემა, რომელიც საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში აწუხებთ და ამიტომ კარგად. თქვენ კი ბრძანეთ ბატონო ზვიად, რომ ეს არის ერთ-ერთი მექანიზმი გამჭვირვალობისა, თუმცა ეს ერთ-ერთი ჩემი აზრით არის საკმაოდ სერიოზული იარაღი. ეს არის ალბათ მონგებიანი როგორც საზოგადოების რიგითი წევრებისთვის, ასევე არასამთავრობოებისთვის, რა თქმა უნდა და მთავრობისთვის. პრინციპში ამ შემთხვევაში ნაკლებად გამოადგება მთავრობას სამწუხარო ძველი გამოცდილების ტრადიცია, როდესაც დისტანცირებენ მსმენელებისგან, მოქალაქეებისგან, ამომრჩევლებისგან, როგორც კი სკამებში მოკალათდებიან და პირიქით, იგივე ზოგიერთი პარტიისთვისაც ალბათ ეს სივრცე იქნება საინტერესო, რაც როგორ ინიციატივასაც უფრო მეტი მხარდამჭერი ექნება საარჩევნო პროგრამაში, რომ ეს წამოწეული თემები წამოიყენოს ყოველგვარი დანახარჯების გარეშე, რომ არ შეისწავლოს საზოგადოებრივი აზრი, ამ მხრივ იმისთვის ეს სახეიროა. მთავრობისთვისაც, ასე ვთქვათ, მაჯისცემაზე მთავრობას ხელი უდევს საზოგადოებას რა აშფოთებს, რა აინტერესებს. არასამთავრობოები ორგანიზებულად შეიტანენ და რიგით მოქალაქეებსაც, აი ეს არის, მე მგონი, რიგითი მოქალაქის ახალი წლის შემდგომი პირველი გამოძახილი პიროტექნიკის კონტროლია ეს პეტიცია ინიციატივა. მე შევხედე არის ერთი ეს პიროტექნიკის კონტროლი პეტიცია, მეორე უცხოეთში მყოფ საქართველოს მოქალაქეებზე პასპორტის გაცემის საფასურზეა და ასევე არქივში არის კიდე ორი შემცირდეს ხელმოწერების რაოდენობა 9,000-მდე და სახელმწიფომ გამოუშვა საკუთარი კრიპტოვალუტა. ძალიან საინტერესო ინიციატივებია. ორივე ერთმანეთზე კრიპტოვალუტა კიდე ცალკე საკითხია და 9,000-მდე. მოდით აი ამ თემას დავბრუნდეთ. 10,000 ბევრია, ცოტა თუ საშუალოა. რატომ 10,000 და არა 6, 7, 5, 3? ხო, ვერ ვიტყვი თუ ეხლა ეს ციფრი რაღაც ანკვლევას ეფუძნება ან რაღაც ტიპის გამოცდილებას, იმიტომ რომ ეს საერთაშორისო გამოცდილებას თუ შევხედავთ, არის ქვეყნების სადაც გავს პორტალებში არის უფრო მეტი ხელმოწერა და არის სავალდებულო რომ თქვა განიხილოს, არის სადაც უფრო ნაკლებიც არის. ხა ჩვენი მოსაზრება, ჩვენ და საია ხა აქტიურად ვიყავით თავიდანვე ჩართულები ამ განხილების პროცესში და როდესაც განიხილებოდა 5,000, ჩვენ იმაზეც ვამბობდით, რომ დიდი იყო. იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ, აი ძალიან კარგი შესავალი გააკეთეთ ახლა თქვენ, ეს არის ძალიან კარგი ინსტრუმენტი, რომ რაღაცები ამოიქოქოს. რაღაცები, ასე ვთქვათ, ახალ ეტაპზე გადავიდეს. ანუ ერთი მხრივ მოქალაქეების მხრიდან რომ დავინახოთ, რომ ჩვენ შეგვიძლია დაორგანიზება მივმართოთ და ჩვენ მიმართვის შედეგად ვიღაცამ გადაგვიწყვიტოს ეს პრობლემა. მეორე ხელისუფლებისთვის რომ უბრალოდ კი არ მიმართონ, შესაძლებელი იყოს ეს მიმართვა და მათ შორის ესეთი ბარიერები იყოს, რაც შეიძლება დაბალი, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ხელმოწერების რაოდენობა შეიძლება აღვქვათ როგორც ერთ-ერთ ბარიერად, ხო?
ამიტომ რაც უფრო ნაკლები იქნება ეს, იმიტომ რომ ამაზე შეიძლება დეტალურად ჯერ დაგვიწყეს საუბარი, მაგრამ ეს 10,000 ხელმოწერა თუ არ არის, რეალურად ეს ვალდებულებაც არ აქვს მთავრობას, რომ განიხილოს ეს პეტიცია. შესაბამისად, თუ ეს დაბალი იქნება, უფრო მეტი შანსია, რომ უფრო მეტმა საკითხმა გადალახოს, მეტმა პეტიციამ ეს, ასე ვთქვათ, ეს ბარიერი. მაგრამ მთავრობას საქმე ემატება. მთავრობას საქმე მოემატება, ოღონდ თქვენ კარგად ბრძანეთ, რომ ეს იქნება მაჯისცემის კარგი, ასე ვთქვათ, გამზომი, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ ხო არ ბრნოლი იყოსო, ვამბობთ, რომ აი მაგალითად თუნდაც 5 იყოს და მოდი რა 3-მა მაინც გადალახოს. იმიტომ 10,000-ის პირობებში შეიძლება ერთსაც გაუჭირდეს გადალახვა და ჩვენი ამოცანა ხო ამ პეტიციით ის არ არის რომ საერთოდ ერთმა ვერ გადალახოს და ერთერთი ვერ შევიდეს განსახილველად. ამიტომ ის უნდა იყოს გონივრული და ის უნდა აძლევდეს აი ამ შესაძლებლობებს და ეს ვთქვათ პრეცედენტები უნდა შეიქმნას. ამიტომ რაც უფრო დაბალი იქნება ჩვენი აზრით და ალბათ 5,000 ოპტიმალურია, უკეთესი იქნება მთავრობისთვისაც, იმიტომ რომ საქმე მოემატება რა, ეხლა წარმოვიდგინეთ რომ 5,000 კაცი რომ მოგმართავს ესეც საკითხს თუ არ განიხილავ ამ საიტის გარეშეც. ესე იგი რაღაცა ვერ არის კარგად საქმე. ახლა 5,000 ადამიანი თუ მოგმართავს, მე მგონია რომ პეტიციაც არ უნდა ჭირდებოდეს, სულ მინიმუმ უნდა განიხილო და პასუხი უნდა აცნობო ამ ადამიანებს, ასე რომ ჩვენ ყოველ შემთხვევაში ხო მოქალაქეთა რაოდენობას თუ გავითვალისწინებთ. აქ ხომ მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებს აქვთ უფლება შეიტანონ განაცხადი. დიახ, ეს შეზღუდვა ნამდვილად არის საქართველოს სრულწლოვან მოქალაქეს შეუძლია რომ დარეგისტრირდეს, ინიცირება გააკეთოს და ხელი მოაწეროს. უკვე არსებობს და მოქმედებს. სანამ ეს ამოქმედებოდა, სალომე, მის ამოქმედებამდე თუ შეგიძლია მოკლედ შეგვახსენო. რა პროცედურები იყო საჭირო იმისთვის, რომ მოქალაქეს, შემდეგ მოქალაქეთა ჯგუფს თუ რაღაც რაოდენობას ადამიანებისას თუ უნდათ რაღაცა ინიცირება კანონის, რას აკეთებდნენ ისინი ამ ვებ პორტალის ამოქმედებამდე? რაც შეეხება მთავრობის კომპეტენციის საკითხებს, ვერაფერსაც ვერ აკეთებდნენ, იმიტომ რომ არ არსებობდა სინამდვილეში რო ვთქვათ ესეთი მექანიზმი, არსებობდა საპარლამენტო დონეზე, არსებობდა თვითმმართველობის დონეზე. ეს არის შემავსებელი ამ ასე ვთქვათ სამი ჯგუფისა. დიახ, როდესაც მე შემიძლია რომ როგორც ვთქვათ არსებობს კანონმდებლობით განსაზღვრული საკანონმდებლო წინადადებით მიუმართო პარლამენტს და გარდა ამისა თვითმმართველობის დონეზე გადასაწყვეტი საკითხები ჩემს თვითმმართველ ერთეულს მიმართო და იქ არის განსაზღვრული როგორც ზვიად მაახსენა რომ ვთქვათ 1%-იანი ზღვარია მოსახლეობის იქ რეგისტრირებული მოსახლეობის რომ ესეთი პეტიციები შევიდეს და ამ შემთხვევაში მათ შეუძლიათ რომ ასევე ელექტრონულადაც გააკეთონ პორტალი პეტიციების, თუმცა არ არსებობს ესე ვთქვათ შეზღუდვა მათ შეუძლიათ რომ ხელით შეაგროვონ, ანუ ხელმოწერილი, ფურცელზე ხელმოწერილი პეტიციები შეიტანონ. ეს არის ესე ვთქვათ შემავსებელი პორტალი, როდესაც შემიძლია ასევე მთავრობასაც მიმართო მის კომპეტენციაში არსებულ საკითხებზე. შესაბამისად არ არსებობდა ასეთი მექანიზმი, შეიქმნა და ეხლა ასე ვთქვათ ჩვენზეა ჯერი რომ ასე ვთქვათ ავამოქმედოთ ეს პორტალი. კიდევ უფრო რომ გავუმართოთ, მას შემდეგ რაც შევიდა, აი სიტყვაზე ვთქვათ, პიროტექნიკის კონტროლი. 10,000 ხელმოწერა მოგროვდა და შემდეგ მთავრობა რას აკეთებს? კი ბატონო, აღმასრულებელი ხელისუფლებაზე bis რეაგირებაზე გადავალთ, მანამდეც ესეთი საინტერესო საკითხია, იმიტომ რომ არ იყოს მოლოდინი, რომ თქვათ მე როგორც კი დავწერ და წერის ფორმა და მიმართულებები შემდეგ განვიხილოთ, მაგრამ უბრალოდ რადგან საკანონმდებლო აღმასრულებელი დავყავით, ეს თემა დავასრულოთ და შემდეგ ამაზეც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ. ერთი რაც მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ვალდებულება ჩაიდო არის ის, რომ მთავრობა 10,000 ხელმოწერის შეგროვების შემთხვევაში ვალდებულია რომ განიხილოს ეს საკითხი, სამი თვის ვადა აქვს მას რომ განიხილოს და მოამზადოს დასაბუთებული პასუხი, შეიძლება ეს იყოს უარი ან დადებითი პასუხი, მაგრამ აუცილებელი არ არის რომ ახლა მაინდა-მაინც უარი ვუთხრათ და უარით გავისწროთ კი ან არა. ხო, პასუხი შეიძლება იყოს ისეთი რომ თქვათ მე შეიძლება ამ ბიუჯეტში შე შემთხვევაში სამთავრობო პასუხი არის გაუგებარიც კი არც კი არის, არც არა რაღაც. თუმცა ამ შემთხვევაში ზუსტად ეს ვალდებულება ჩაიდო რომ დასაბუთებული პასუხი უნდა იყოს, მაგალითად უარყოფილი ან დადებით, ხო? კი ბატონო, თქვათ როგორც ვამბობდი, ანუ მე შეიძლება ამ ბიუჯეტში არ მიდევს ამ იდეის განხორციელების შესაძლებლობა, მაგრამ მე თქვათ არის ექსპერტთა კომისიაში ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენელი და მას შეუძლია განსაზღვროს მეორე წლის შემომდევნო წლის ბიუჯეტში რამდენად არის შესაძლებელი ამ იდეის განხორციელება, ხო? ანუ შეიძლება არ იყოს ესე ვთქვათ მშრალად უარი
და ესეც არ არის განსაზღვრული ან კი უთხრას ან არა, მაგრამ მან თავისი იდეა, ესე ვთქვათ, მოდერაცია ესე გააკეთოს ამ იდეის და მისი პასუხის, რომ ესე ვთქვათ, არც უკმაყოფილო დავტოვოთ ამ შემთხვევაში ინიციატორი პეტიციის. მაგრამ თუ თქვათ დადებითი არის მთავრობის მხრიდან ამ პეტიციაზე, მისი რეაქცია იყო დადებითი. შემდეგ როგორ ხდება განვითარება? კი ბატონო, მთავრობის პასუხის, ესე ვთქვათ, საბოლოო ვარიანტი არის სწორედ ეს, რომ რა გზებს მიმართავს ის ამ პეტიციის განხორციელებისთვის. შესაძლოა ეს ისეთი საკითხი იყოს, რომელსაც ის სამთვიანი ვადა, რომელსაც მას აქვს მოცემული პასუხის მოსამზადებლად ნამდვილად არ იყოს, ეს იყოს თქვათ ორწლიანი შემდეგი პერსპექტივისთვის განსახილველი საკითხი, შესაბამისად ის იღებს ვალდებულებას ამ პასუხით, რომ ნამდვილად შეასრულებს და ეს პასუხი ეს აქტი. ამას ეს არ არის, ყოველ შემთხვევაში ამას დაასაბუთებთ. კარგი, ერთი წუთი რჩება გადაცემის პირველი ნაწილის დასრულებამდე, თემა რომ ამოვწუროთ. საჭიროა შეიძლება თქვათ დადებითი პასუხი გვაქვს მთავრობისგან, მაგრამ ამბობს, რომ ძალიან მაგარია, მჭირდება, უნდა გავაკეთოთ, თუმცა მე არ მაქვს საკანონმდებლო ბაზა. მე რა შვება კანონმდებლებს მიმართავს აღმასრულებელი ხელისუფლება, რომ აი შემოვიდა 10000 ხელმოწერა, ახლა განიხილეთ ეს კანონი, დამტკიცეთ, რომ მე მის ბაზაზე ვიმოქმედო? ის ეს მთლიანად მთავრობის გადასაწყვეტი საკითხია, როგორ მოაგვარებს ამ საკითხს. რა თქმა უნდა, ახლა მთავრობა კანონს ვერ მიიღებს, მაგრამ მას შეუძლია საკანონმდებლო ინიციატივით შევიდეს პარლამენტში, ხო? ანუ ეს მას შეუძლია. გარდა ამისა, ეს 10000 მხარდამჭერიც კარგი იარაღი იქნება კანონმდებლობის დასარწმუნებლად, ხო? ასე ვთქვათ. კარგი იარაღი იქნება და გარდა ამისა, თვითონ მოქალაქესაც შეუძლია მიაწოდოს საკანონმდებლო ინიციატივის იდეა, როგორ უნდა რომ თქვათ გარკვეული სამართლებრივი ჩარჩო გამოსწორდეს ამ შემთხვევაში და სამართლებრივი ბაზა გამოსწორდეს. გადაცემის პირველი ნაწილი დასრულდა ძალიან საინტერესო თემაზე, ელექტრონული პეტიციები, ამ თემაზე ვსაუბრობს. ამ საკითხის და ამ სერვისის უფრო მეტად გასავრცელებლად და მისი არსებობის შესახებ მეტი ინფორმაციის მისაწოდებლად თქვენ რეგიონშიც ატარებთ კამპანიას და ამ თემებზე უფრო დეტალურად რამდენიმე წუთიანი სარეკლამო პაუზის შემდეგ განვაგრძობთ დიალოგს. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 292 11 88 292 11 99. ვუსმენთ ერთმანეთს. პირდაპირ ეთერშია გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს, ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა გახლავართ და ვსაუბრობთ ელექტრონულ პეტიციებზე. ამ ტიპის სერვისი უკვე მოქმედებს და ელექტრონულად მოქალაქეებს უკვე საშუალება მოგვეცა იმისი, რომ ავტვირთოთ ჩვენი პეტიცია, ინიციატივა ცვლილებებთან მიმართებაში, კონკრეტულ ცვლილებასთან მიმართებაში, მოგროვდეს 10000 ხელმოწერა და შემდეგ უკვე მთავრობა ხდება ვალდებული ეს საკითხი განიხილოს და გასცეს მოქალაქეს. ეს არის სუპერ პოსტულატი. უნდა უპასუხოს მოქალაქეს ან დადებითად, ან უარყოფითად და არა ვუნდოვნად ვრცლად და გაუგებრად, როგორც არის ხოლმე ხშირ შემთხვევაში. საბუთებულად. დიახ, ჩვენი სტუმრები არიან სალომე, საღარაძე, საიას იურისტი და ზვიად დევდარიანი, სიდას დირექტორი. კიდევ ერთხელ მადლობა რომ მობრძანდით. იმისთვის რომ მეტმა ადამიანმა გაიგოს ამ სერვისის შესახებ, რეგიონებში ელექტრონული პეტიციების პლატფორმის საინფორმაციო კამპანია იწყება სახელწოდებით მოითხოვეთ ცვლილებები. იმისთვის რომ მოითხოვონ ცვლილებები, უნდა არსებობდეს სერვისი არსებობს. იმისთვის რომ სერვისი გამოვიყენოთ, უნდა ვიცოდეთ მისი არსებობის შესახებ. რა ხდება იმისთვის რომ გავიგოთ მისი არსებობის შესახებ? იგივე რეგიონებში რამდენად არის მზაობა და ინტერესი ამ საშუალების მიმართ. ჯერეთი ვიტყვი იმას, რომ ოდესაც მთავრობა ამ თემაზე მუშაობდა, პარალელურად მიდიოდა დისკუსია იმაზე, როგორ უნდა მოახდინოთ ამ საკითხის საზოგადოებასთან კომუნიკაცია. და ეს ესე ვთქვათ, ისეთ წრეში მიდიოდა ეს დისკუსია, სადაც მთავრობის წარმომადგენლების, ადმინისტრაციის წარმომადგენლები იყვნენ, ჩვენ ვიყავით არასამთავრობო ორგანიზაციები და იყო როგორც პლატფორმის, ასევე თვითონ კამპანიის მხარდამჭერე USAID-ის კარგი მმართველობის ინიციატივა. ასე რომ ეს იცოდა მთავრობამაც, რომ ჩვენ შემდეგ მაქსიმუმს გავაკეთებდით იმისათვის, რომ საზოგადოების ინტერესი აქეთ ამ მხრიდან გაგვეღვევებინა ამ პეტიციების საიტის მიმართ, თუმცა მეორეს მხრივ აი ჩვენც არაერთხელ გქონია საუბარი იმაზე, რომ თვითონ მთავრობაც უნდა იყენებდეს თავის არსებულ რესურსსაც ამისათვის და მათ შორის იყო იდეა, რომ
იუსტიციის სამინისტროს საზოგადოებრივი ცენტრები, ეს ადგილზე რაც არის სოფლებში იუსტიციის სახლები, ანუ ეს ინოვაციური სივრცეები, სადაც მთავრობა სხვა ტიპის სერვისებს აწვდის ადამიანებს, გამოყენებული იყოს იმისათვის, რომ ამის შესახებაც მიაწოდონ ინფორმაცია მოქალაქეებს და თუ ტექნიკური დახმარება დაჭირდება, თუ ეს ტექნიკური დახმარებაც მიიღონ. იმიტომ რომ ამ ასე ვთქვათ პლატფორმის პლუსი გასაგებია და არაერთი აქვს, მაგრამ რა თქმა უნდა ერთ-ერთი მინუსი არის ის, რომ ანუ პლუსიც არის ის, რომ ის ელექტრონულია და მინუსიც არის, იმიტომ რომ ეს ინტერნეტის დაფარვის სივრცე ახლა ვერ ვიტყვი თუ 100%-ია საქართველოში და ყველას მიუწვდება ხელი ინტერნეტზე, განსაკუთრებით სოფლებში, განსაკუთრებით მაღალმთიან სივრცეებში, რეგიონებში, ამიტომ ყველა ეს წერტილი უნდა იყოს გამოყენებული, სადაც ეს ინტერნეტი რაღაც ფორმით მაინც არის მიყვანილი და ამ გაგებით არასამთავრობო ორგანიზაციების და მათ შორის სახელმწიფო სტრუქტურების აი ესეთი ადგილები, როგორც ვახსენე უკვე საზოგადოებრივი ცენტრები, იუსტიციის სახლები, არის ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ იქ ადამიანებს შეეძლოთ მივიდნენ და თუნდაც ვიღაცა შეიძლება კომპიუტერი არ ქონდეს და გამოიყენოს კიდეს და დარეგისტრირდეს. ხო, ამიტომ ეს ერთი მხარეა და ჩვენ რეგიონებში დავდივართ ამისთვის, თითქმის ყველგან ჩავალთ დღევანდელი ჩათვლით 7 შეხვედრა გქონდა სხვადასხვა ქალაქში, ხვალ გვაქვს კახეთში 2 და სამშაბათს გვაქვს კიდევ ახალციხეში, ანუ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ჩავიდეთ ბევრგან. თან ახლა ამ ეტაპზე ხვდებით ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციებს ადგილზე, თვითმმართველობებს და ჟურნალისტებს. ანუ რეალურად პირდაპირ მოქალაქეებს არ ხვდებით იმ ჯგუფს, რომელთა დახმარებითაც ვფიქრობთ რომ კიდევ უფრო მეტ მოქალაქეს მოვიცავთ ინფორმაციის ამ სერვისის ამოქმედებისთვის ასე ვთქვათ მთავრობას ვალდებულება ჰქონდა, ხო, რომ ღია მმართველობის პარტნიორობის ფარგლებში ასე ვთქვათ სამოქმედო გეგმის ნაწილია. რა თქმა უნდა ეს მოითხოვდა ფინანსურ დანახარჯებს, იმიტომ რომ მინიმუმ პლატფორმა შექმნილიყო. ახლა კამპანია იგრძელდება, ალბათ ერთი პროექტის ნაწილია. ესეც მთავრობის ვალდებულებაა ფინანსური დანახარჯი თუ ამ ეტაპზე რამდენადაც ძირითადად მაინც USAID-ის პროექტის მიერ იყო ეს მხარდაჭერილი, მათ შორის ამ საიტის შექმნაც, ოღონდ თავად იდეის შემუშავებაში როგორი უნდა იყოს პლატფორმა, ანუ კონცეპტუალური მხარეში, რა თქმა უნდა, სრულად იყო მთავრობა ჩართული და ადმინისტრაცია და ისინი როგორც ფიქრობდნენ, ზუსტად ისეა შექმნილი რეალურად ეს პლატფორმა, თუმცა კონსულტანტების დონეზე, ტექნიკური მხარდაჭერის დონეზე და ამის ყველაფრის ფინანსური უზრუნველყოფის დონეზე ჩვენი პარტნიორი USAID ის ერთ-ერთი პროექტი კარგი მმართველობის ინიციატივა იყო და არის ჩართული და მათ შორის ჩვენც ისინი გვიჭერენ მხარს. გასაგებია. ახლა გადაცემის მეორე ნაწილის დასასრულისკენ მივდივარ და ამიტომ ეს დრო გამოვიყენოთ ასე ვთქვათ ინფორმაციის უფრო მეტად მისაცემად, კითხვას ამ შემდეგს და თქვენ გამეცით პასუხი შესაძლებლობის პარგლებში, ანუ თქვენ დეტალურად იცით. როდესაც ჩვენთან ხელმოწერების შეგროვებას იწყებენ, რაღაც დადგამენ კარავს და ასე შემდეგ, გაგიხსნიან მიხვალ ხელს მოაწერ. მაგრამ არის ხშირი შემთხვევა, როდესაც იცი რა მე მომხრე ვარ, ეს უნდა მოხდეს ასე, მაგრამ მე არ მინდა რომ გამოვჩნდე. ანუ აი ინდივიდის დაფარულობის საკითხი. მოკლედ, რა ხდება იმისთვის, რომ თქო დაიწვითა პეტიცია და მე მინდა მას ხარი დაუჭირო. როგორ უნდა მოიქცეს მოქალაქე და რამდენად არის დაცული მხარდაჭერის შემთხვევაში, რამდენად დეტალურად ჩანს ვიღაცა კონკრეტულმა ადამიანმა, თქვა ზაზა ჭითანავა მამას დაუჭირა მხარი თუ არ დაუჭირა, იმიტომ რომ ყველას აქვს ის განცდა, რომ მე ვიღაცამ შეიძლება იქ შეხედოს და რა ხდება. მოკლედ ალბათ უფრო სალომესთან არის კითხვა, პროცედურა როგორ არის იმისთვის, რომ მხარდაჭერა მოხდეს და რეგისტრაცია ამ ვებგვერდზე მოქალაქის. დიახ, რაც შეეხება მხარდაჭერას, ინიციატორს შეუძლია, რომ Facebook-ის მეშვეობით, ან იმეილის მეშვეობით გაავრცელოს საკუთარი პეტიცია და ამის მხარდაჭერა პორტალს აქვს, პირდაპირ შეუძლია, რომ გაავრცელოს. ანუ გააზიარებს და იქვე გააზიარებს და პირდაპირ შეუძლია, რომ თქვა იქიდან გავრცელდეს. ანუ თქვენ თუ შეხვალთ თქვა ერთ-ერთ პეტიციაზე, უკვე დარეგისტრებულზე, იქ არის მითითებული, ესე თქვა Facebook-ის და იმეილის გავრცელების შესაძლებლობა. რაც შეეხება ხელმოწერებს, დადგენილებით პირდაპირ არის განსაზღვრული, რომ ინიციატორის სახელი და გვარი გამოჩნდება, თუმცა ხელმომწერების მხოლოდ ინიციალები. ანუ ასე ვთქვათ, არავინ არ იცის, ვინ მოაწერა ხელი აღნიშნულ პეტიციას თვითონ ხელმომწერის გარდა. გაიგებენ თუ დაჭირდებათ. მთავრობაში. ყოველ შემთხვევაში ჩვენ დაცულობა დადგენილებით გვაქვს განსაზღვრული, რომ ასე ვთქვათ, პერსონალმა მონაცემი მთლიანად დაცული იქნება, მხოლოდ ინიციალები იქნება გამოქვეყნებული. გასაგებია. აი, Facebook-ისა და მეილის კი ბატონო. გადასასვლელი საშუალება, ანუ აქედან რომ იქ მოხდეს მათი გაზიარება, გავრცელება. თვითონ ამ პორტალსაც აქვს Facebook გვერდი და იქ ჩვენ ხშირად, ასე ვთქვათ, რაც შეიძლება, ხშირად ვტვირთავთ ისეთ ინფორმაციას, რომელიც მომხმარებლისთვის იქნება საინტერესო, მაგალითად ვიდეო სახელმძღვანელო გვაქვს, პრომო ვიდეო და ინფოგრაფიკები, რომელთაც უფრო მარტივად გაიგებენ მოქალაქეები ამ პორტალის სარგებლობის წესებს.
თქვენი მოლოდინი როგორია? ამოქმედ რამდენი ხანია რაც მოქმედებს? ისე იგი პრეზენტაცია გაკეთდა ზუსტად 1 თვის წინ, დეკემბრის ბოლოს და უკვე აი პირველი პეტიციები გამოჩნდა. თან იმის გათვალისწინებით, რომ სალომემ აღნიშნა, რომ რაღაც ტექნიკურ ეტაპსაც გადის ეს პეტიციები გამოჩენამდე, ანუ სანამ ადმინისტრაცია განიხილავს, უნდა ითქვას, რომ თითქმის პირველი დღეებიდანვე ალბათ უკვე ვიღაცებმა დაიწყეს თავისი იდეების მიწოდება, ასე რომ პროცესი დაიწყო. ანუ ახლა დავუბრუნდეთ, ეს გასაგებია მხარდამჭერთა და რეგისტრირებულთა მოქმედება და მათი გამოჩენა ხელმოწერის შემთხვევაში კონკრეტულ პეტიციაზე. ის ადამიანი, ვინც პეტიციას ადგენს, თუ ადამიანთა ჯგუფი, მათ აუცილებლად იურიდიულად გამართული ტექსტი უნდა შექმნან, თუ მხოლოდ იდეა დაწერონ და შემდეგ მოხდება მისი ფორმირება, აქ როგორ არის? რა თქმა უნდა, სამართლებრივ, ასე ვთქვათ, ხარეს არ მოითხოვს, თუმცა როგორც თქვენ ხედავთ პიროტექნიკის შემთხვევაში მხოლოდ ერთი აბზაცია, ხო? თავარია ნათლად იქნეს აზრი გადმოცემული, რას ითხოვს პეტიცია, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ თქვათ მთავრობას უნდა გააგებინოს, იმ 10,000 ხელმომწერსაც უნდა გააგებინოს, მას რა სურს, რატომ ითხოვს ხელმოწერას, ხო? შესაბამისად, თავარი არის, რომ სახელმწიფო ენაზე იყოს, თავარი არის, რომ მთავრობის კომპეტენცია იყოს, თავარი არის ის, რომ ნათლად იყოს გადმოცემული აზრი და შემოთავაზება, სხვა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მთლიანად მინდობილი ვართ მთავრობაზე, როგორ პასუხს გაგცემს ამ შემთხვევაში. ანუ манипуლირების საშუალება არ უნდა დაუხტოთ, კონკრეტულად გასაგებად უნდა დავწეროთ რა გვინდა. რადიო მსმენელია ხაზზე, ყურსასმენები მოირგეთ, თუ შეგიძლიათ და მოვისმინოთ მას. საღამომშვიდობისა გისმენთ. საღამომშვიდობისა ბატონო ზაზა, მიესალმებით თქვენ სტუმართან, მეორე კითხვა მაქვს. პირველი კერძოდ თქვენთან მაქვს ბატონო ზაზა, მაინტერესებს. მაი ვიდეოზე გამოჩნდა იმედის ლოგო რადიოებში, რომელიც იძლევა საშუალებას, რომ მე გადახვევის მეშვეობით უსმინო. როდის ჩაირჩება თქვენ იმედის რადიო მაი ვიდეოს სერვისში, აი მაინტერესებს, რომ ჩვენ გამოტოვებული გადაცემების მერე მოსმენის საშუალება ქონდეს გონი 2 კვირის განმავლობაში. ეს ახლო მომავალში იქნება თუ ჯერ კიდევ დიდი დრო არის საჭირო. თუ იცით თქვენ საერთოდ რომ მიგცივთ ყურადღება ამისთვის. გინახავთ მაი ვიდეოზე ვიცი უბრალოდ ველოდებ მეორე კითხვას რომ ერთად გიპასუხოთ. დიახ. და მეორე კითხვა, ესე იგი ეს პეტიციები ეს არის თანამედროვე საშუალება იმისთვის რომ გაცლებით უფრო მარტივად მოხდეს ხელისუფლებისთვის ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით მხარდაჭერების დათვლა, თუ შეიძლება ამ პეტიციით ითქვას, რომ უკვე ის საზოგადოებრივი ხელმოწერები რაც კეთდება საზოგადოების ქუჩაში გამოსვლასთან დაკავშირებით და ხელმოწერების ინდივიდუალური შეგროვებისა უკვე ჩამოიწერება და აღარ იქნება მიღებული. ეს იმისი ალტერნატივა თუ უბრალოდ კონკურენტული მხარეა. ეს აუქმებს იმას, მე მაინტერესებს. ეს უკვე ჩამოიწერება როგორც უკვე ძველი ტრადიცია, როგორ იქნება? გასაგებია, მე რადგან პირველი კითხვა ეხება უშუალოდ რადიოს ესტები მოკლედ მოპასუხო და შემდეგ მეორე კითხვას თქვენ გასცემთ პასუხს. რაც შეეხება მაი ვიდეოს თემას, ამ შემთხვევაში ასეთ კომპეტენტური არ ვარ, ვეცდები რამე გავარკვიოთ და თუ მოგვიანებით გადმორეკავთ კონკრეტულ პასუხს გაგებინებთ, მაგრამ აქვე გეტყვით, რომ ჩვენი თითოეული გადაცემა, ჩვენ გვაქვს YouTube-ზე არხი და იტვირთება იქ, გაზიარებულია Facebook გვერდზე და შეგიძლიათ ასე ვთქვათ დაიმეგობროთ რადიო იმედი Facebook-ში და იქ ყველა გადაცემის ჩანაწერია ატვირთული. გარდა ამისა, შეგიძლიათ აკრიფოთ imedi.fm, სადაც ასევე თემატურად იპოვით გადაცემების ჩანაწერს. ამ პორტალზე კიდე ჩვენი სერვისის შესახებ დეტალურ ინფორმაციას ახლა ვერ მოგაწვით, მოგვიანებით გაგცემთ ამ თემაზე პასუხს. სულ ეს იყო ჩემი მხრიდან, ახლა კი ბატონო და ბატონო თქვენ გაიცით პასუხი. ზოგადად ეხა შეიძლება ითქვას, რომ არაფერს არ ანაცვლებს. ეს არის რაღაც დამატებითი, ანუ ისაც კანონმდებლობით აქამდე იყო გათვალისწინებული ის პრაქტიკა, რაც არსებობდა, ის კვლავ ძალაშია. მსგავსი არაფერი არ ყოფილა და შეიქმნა რაღაც ახალი. ამიტომ ეხა სიტყვაზე თუ ვიღაცა სურდა რომ ხელმოწერები შეეგროვებინა და ამ ფორმით შეეტანა სადღაც, ხო, მას შეუძლია ეს კვლავ გააკეთოს, უბრალოდ ეს იძლევა სრულიად ინოვაციური სახით, აი ამ ელექტრონული ფორმით ამის შესაძლებლობას და რაც თავარია, სხვა ტიპის პეტიციების შემთხვევაში მაინც თუ რჩება იმის სივრცე, რომ პეტიციის ადრესატებმა პასუხი ან გაცენა ან არ გაცენა მეტი თავისუფლება აქვს, ამ შემთხვევაში მას უკვე ოფიციალურად აქვს, ასე ვთქვათ, საკუთარ თავზე აღებული ვალდებულება, რომ კის და არა შემთხვევაშიც გასცეს პასუხი და ეს პასუხი დაასაბუთოს, რაც არის ბევრად უფრო დიდი გარანტია, იმიტომ რომ ეს ხელმოწერები ელექტრონულად შეგროვდება თუ ესე ქაღალდზე, ხო რაღაც ძალისხმევას უკავშირდება და ძალიან სამწუხაროა, როდესაც შეიტან და საერთოდ ხმასაც არავინ არ გაქცევს. ამ შემთხვევაში ამის სივრცე იქნება ნაკლები, იმიტომ რომ ამას უკვე კონკრეტული დადგენილება განმარტავს და აწესრიგებს.
სალომე, არის თუ არა იმის შანსი, რომ რაღაც კონკრეტული პეტიცია, რომელიც ვიღაცამ შეიტანა, აღარც კი გამოჩნდეს და აღარც კი გამოქვეყნდეს ამ სერვისზე? თუ კონკრეტული პეტიცია იმ კრიტერიუმებს, რომლებიც დადგენილებით არის განსაზღვრული, ვერ დააკმაყოფილებს, რა თქმა უნდა, ვერ გამოჩნდება. მოდერატორს აქვს 10 დღიანი ვადა იმისთვის, რომ სწორედ ეს დასაშვებობის ნაწილი განიხილოს, მაგალითად თუ არის უხამსი შინაარსის ან დისკრიმინაციის შემცველი, ან არის კომერციული შინაარსის შემცველი, ძალიან ისეთი კონკრეტული კრიტერიუმები არის, რომელსაც თუ თქვათ ვერ დააკმაყოფილა და ასეთი შინაარსის შემცველი პეტიცია, რა თქმა უნდა, არ გამოქვეყნდება ასეთი პეტიციები. გასაგებია. მოიწურა ჩვენი გადაცემის გამოყოფილი დრო, მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ მოიცალეთ აქაც მოსასვლელად ხალხს გააცანით დეტალები ამ სერვისის შესახებ. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენ ვისაუბრეთ ელექტრონულ პეტიციებზე. ეს არის ახალი ელექტრონული საშუალება. შეგიძლიათ გამოაქვეყნოთ პეტიცია. მისი მხარდაჭერით თუ იქნება 10,000 ადამიანი, რომელიც დარეგისტრირდება ამ ვებ პორტალზე, შემდეგ უკვე მთავრობა ვალდებული ხდება ამ კონკრეტულ პეტიციასთან დაკავშირებით გასცეს კონკრეტული პასუხი, ან დადებითი, ან უარყოფითი. მოკლედ, გამოსაყენებელი საშუალება იმისთვის, რომ ყველანი ერთად განვითარდეთ და სახელმწიფო კიდევ უფრო ბევრად განვითარებული გახდეს. ძალიან კარგი იქნება თუ აი ჩვენ მსმენელი უახლოეს დღეებში იმას მაინც იზავს, რომ ამის სამართზე შევიდეს და ნახოს ეს რა არის. შიგნით შევიდეს, ნახოს წესები, ნახოს ატვირთული პეტიციები, არ არის აუცილებელი რომ შევიდეს და დარეგისტრირდეს. ეს კარგი იქნება ამ ნაბიჯით, მაგრამ სულ მინიმუმ რომ ამ წუთას ნახოს საერთოდ ეს ყველაფერი რა არის და გაიცნოს და დარწმუნებული ვარ ამის მერე მათ გაუჩნდებათ დიდ წესს. მე თუ შევედი დავრეგისტრირდი, მე უკვე ყოველი ახალი პეტიციის შესახებ მე მომივა ჯერ არ არის ეს უნდა შევიხედო. აი ეს იყო ერთ-ერთი საკითხი, სადაც რეგიონებში წამოწიეს, იმიტომ ლოგიკურია ხა თან ძალიან კარგია რომ ისეთ სხვადასხვა პლატფორმებში რო ვართ გაწევრიანებულები, ვიცით უკვე კარგი და ცუდი რა არის და ეს არის სრული სერვისი. როდესაც შენ რაღაც დონეზე ინფორმაციაც მოგდის განახლებული ინფორმაციის შესახებ, ახალი პეტიციის შესახებ და გიბიძგებს, ой, ამ თემაზე პეტიცია, მოდი შევიდე და მივუერთდე. ასე რომ ჯერ ეს არ არის, მაგრამ ჩვენ ამ ყველაფერს ვაგროვებთ და მე ერთად კარგი-კარგებით დაუბომბავთ თასდარობის ადმინისტრაცია ჩვენი რეკომენდაციები. გასაგებია, მადლობა სალომე საღარაძეს, რომელიც საიას იურისტი ბრძანდება და ზვიად დევდარიანს, რომელიც სიდას დირექტორია. უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის და გადაცემის მიწურულს ტრადიციულად შეგახსენებთ, ვიდრე ერთმანეთს დამშვიდობებით, რადიო იმედი და სოციალური ვებ პლატფორმა ხელმწერი ერთობლის საქველმოქმედო კამპანიას ვახორციელებთ და ასე ვცდილობთ დავეხმაროთ მათ, ვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება. ამ კვირაში ჩვენ 2 წლის თუთაც ქიტიშულს ვეხმარებით, მას მწვავე ლიმფობლასტური ლეიკემია აქვს და მკურნალობა სჭირდება, რომელიც 350,000 ლარი ღირს. დამატებითი ინფორმაციისთვის შეგიძლიათ ეწვიოთ ვებგვერდს www.help.gi და დაეხმაროთ დღევანდელ ბენეფიციარს, ან დარეკოთ ტელეფონის შემდეგ ნომერზე 0991710482 ზარის ღირებულება 1 ლარია. უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ ვუსმენთ ერთმანეთს. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს.